გამარჯობა, გამარჯობა ღრმად პატრიციონულ საზოგადოებას ერთად ვიმყოფებით. დღეს თქვენ მოხდით არხზე რაღაც აკლია, მე ბედბელი ვარ. ბათუმში ჩამოვიდა ეს კარგი ადამიანი და რა თქმა უნდა სტუდიაში შევიკრიბეთ. დღეს რას ვაკეთებთ? პარავთ ამ ბენის რაღაცა იდეას, არ ვიცი, შეიძლება ვიღაცას ხონდეს, მანამდე გაკეთებ. ვის? ბენის? ბენის, ხო, ბენი მაგაკეთა პირველად ეს. ის თუ არის? უცხოელი თუ ესე კიდე აქ საქართველოში პირველი ბენი იყო, ხო? უცხოელი სავარაუდოდ ის იქნება, რა ქვია. ეგრეთ უცხოელი შენში ხოლმე. აი, კაროჩე, არხი გამოვიწეროთ. სამივე ინსტაგრამი აღწერაშია, ასევე ნუ მაისური დამჭა, მაგრამ ჩვენ მოვალეობა რო გითხრათ. გრაფიკულად ამონათება მაისი. ვიჟიმაოთ მაისურები შეიძინეთ, იმიტომ რომ ძალიან თესლი არის მართლა და ვაუ, ვიჟიმაოთ, ეგეთია. ვიჟიმაოთ, ვიჟიმაოთ. ხო, და კიდე ვიჟიმაოთ უკანასკნელი, მიყვარხა რა წერია, ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ ინსტაგრამზე გადასვლებში. არხები ინსტაგრამები ყველაფერი აღწერაშია, ჩვენ დავიწყებთ. ფიქრობ რომ ჯეირანის საშუალებით უნდა გამოვაკეთო. ჯეირანი დაიწყებს. ჯეირანი და გააჯვით მეგობრებო. და მოდი მე რეკავ ეხა. ხო, შეებეკავ. რეკავ ირჩევ ადამიანს, ვისთან უნდა დარეკავლეთ? გიო ურეკავს ერთ-ერთ თავის ნაცნობს, მეგობარს, ნათესავს, ნუ აი ამ შემთხვევაში ვარშანას და უნდა გაუგრძელოს და თან თან ყველა საინტერესო არის ის, რომ არ ესმის გიოს რას ელაპარა. არც თავის საუბარი და არც ვარშანას საუბარი და არც ჩვენი. ჩვენ აქედან გიოს კარნახობ სიტყვა რა უნდა უთხრას ვარშანას და უნდა შეეცადოს რომ რაც შეიძლება დიდი ხანი გაუგრძელოს საუბარი. ვინც უფრო დიდი ხანი გაწელოს საუბარს კონკრეტულ ტიპთან, ვისთანაც დაურეკავთ, ის იქნება მსოფლიო ჩემპიონი და გლადიატორი. ალო, გაუმარჯოს ვარშა, რა შეები შეჩემო? ძალიან ჯანზე ვარ შეჩემო და რა შეები? და რიო თერთან? არა, შეჩემო, ეგ რა შეუბი? კაი, გამოცხადე, რა გავა? დაგაფურთხე ხელზე. ასე, ასე, შეგა. ბიჭო, გევასება, წოვა? მე არა. ვიცი, თიო, თუ მე დიახ, მე ვიცი. თუ მუტი ხარ რა. 52 რამდენი იყო? 52 წამი მე. მუტუარეულები არაფერ შეჩემ. მაგინა? ბიჭო, მაგინა? ძან. ბიჭო, რაღაც ჯეირანი. ფუმპალე. ვის ირჩევს შენ საინტერესო? კანდელაკი. ვინ არის კანდელაკი? კანდელაკი არის ერთ-ერთი ტიკტოკერი, ჩემი ხუთაისელი ძმაკაც. და სხვათა შორის რაღაც აკლიას, რაღაც რა მგონი ერთ-ერთი სცენარის. ბიჭო, ფუთა გავხსენი რა. და, კაროჩე, მაგა რაღაცები ამ, რა ვახარ ვაფშე შეჩემ? ნორმალურად, რა იყო? მე მაგარ ვარ. რავი შეჩემ რა, ისეთ პონჩი რა. ვახ, ჩემი! ხადაო! დიდი ხრელი, ემირ ბუმბა, ბრატ. ბიჭო, ფეხი, აი, ფეხი მტყივა, კაროჩე. რაღაცა უთა, აი, ფეხი ურტყი ბრატ, ტიპ სახეში ისე. რაღაცა მოხდა დღეს, რა ქუჩაში ვიყავით ხოლმე ხარ და თვალი დაუსნიაკე ბრატ. იმერა ფეხის თითი ტენეთ ცხვირში ბრატ. თვალში უფრო სწორად. თვალია? ჩხუბი იყო რა. ამე სიზმრის ბაზარია, შემეშალა ბრატ ისე. თვალი, თვალი. წოვის დვიჟენიაში რა, წოვის დვიჟენიაში როგორ ხარ? ბიჭო, ხოჭიე, დაიჭრი და გაიმოსე. ნაკადი ხოჭიო. აა, რა სიზმლელია. კონფიდობა არის მე. მოწეულში ვარ ბრატ, მაგარი მოწეული. აა, კვილი ბრატ, ას კვილი ამტკივდა. პატარაზე ბრატ, ერთი ბულინგ რო შოუდე ხვაზე ხარ, კვილი ამატკივა რაღაცა, გობა მოწიე რა. აია ბრატ, ისე მოწეულდა თუ გახსენდები რაღაცას მნიშვნელოვანი. აია, спасибо ბრატ. მაგარია. გე მოწიო ჩეჩემა, მოწეული ხარ შენს? არა, ბიჭო, არა. კაროჩე, ეგ გეწევინება?
რა შუები შე ჩემ აზრე? აი გაგიჩიტავ ვიკარო. ვაი ვაი, ყიო ბაცვა. ბიჭო. ბიჭო, სოლი მომყავს. აუ, შენ ხარ. აი, აფრესი და ვიდეოს გადაღება მაინც მაქვს. არა, რა, რა სისულელი არა. აბედი, კაცო, დავენ. არა, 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 ზვა. არა, არა, ჩხუბის ძუში ხარ. არა, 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 ბრატ. там махла салавара кобрат тамела параке ала ара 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 расисулелея брат ара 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 а иди нахуй да и хэп ше чема? Да. Када гиго? Лауда гадам бомчо. Ше, хэ хвар. А, ше я сари ти. Ара, ара, расслабарако, зма. Ара, расслабарако. სმა, სმა, კაი, სმა, ბაზარი არაა, სმა. კაი, კაი. ჩამაცხოვრება, ხო იცი? არა, არა, რა სლაპარაკო. კი, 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 კი. კაი, ხარაშო, ბრატ. გავახეში. არა, კაი, წავედი, წავა. კაი, კაი. ვაუ, სურეკავ გიორგიანთაძეს. კაროჩე, ურეკავს ჩვენს ძმაკაც, საერთო ძმაკაც ანტონას. ოჩინებრო. გიო, რა ვახარ, შეჩემა, მე ვარ ზიპერო. ხო, გიო, ბრო. ბიჭო, მომისმინე, ის არის, რა ქვია, სახლში ხარ ხა შენ? ბიჭო, არ მოსაცკავე. ბიჭო, ნახე ხა როგორი პონტი არის რა. გუშინ გახსოვს განათლებები რომ მქონდა ოთახში დალაგებული? ოთახში რომ მქონდა განათება, ის რა ხვაზე ხარ, სოფტბოქსები და რაღაც ჟენიები, ან ჩუსტებით რომ ჩუსტებით რომ შემოგიშვით რა, ფეხსაცმელები გარეთ ხო დავტოვოთ. ფარდასადაც ხო, ну, короче, ფარდასადაცაა ჩამოკიდებული რა. და ანუ ყება მოხდა, короче, რა, მაგარი. და მისი ბრალია იცი ვაფშე? შენ შეგამოებულო შენ? შენ ბრალია? ბიჭო, ფარდაზე დამიფსა კატა. ეგ ფარდა ვინ გამოაჩორჩა შენი აზრი? და მაგარი ხარ, ბრატ. და აი, ბრატ. შე, ბიჭო, ცოტა ხო ხარ ეს? ეს ხო და პარაგამე მე. ტისკი. ბიჭო, ნახე ხარ ანარი პონტია. ტისკის ძიშენია ხვაზე ხარ, მის მაქნევინეს რა. გამოსინჯე. დაბრებაზე რა გეხვეწები რა, ცირათ ვარ გეხვეწები. თან ხელი დამარტყა იმანო ვარშანა. ბიჭო, ვიჩხუბე, კაროჩე. ვარშანას ანახავი მყავს იდეაში, მილობა გავლახე ტოქში რა. აუ, აი, თუ გაგახდა. კედელზე ვარტყმევინე რა თავ. ეგ რომას ვიოსო ვარშანა. ბედბელასთანაც რაღაცა მილობა მომივიდა ტოქში და არ ვიცი ტოქში ბრატ რანაირად დავიწყო ვაფშე ლაპარაკი. კაროჩე, გავსინჯე, გავსინჯე ბრატ. გესმის? კი, კი, მეს. გემუდარები იმენა მე ბაზრზე ხვაზე ხარ არის? ბიჭო, ბიო არ ვიცი ბრატ, რაღაცნაირი ფერები არის რა, რაღაცნაირად ვარ თვითონ ხვაზე ხარ, არ ვიცი. მოვითხო ბრატ. მოჰიტო ბრატ. ვა, ბიჭო, იმენა ბიზნესია გიო. არ გათიშო და თვითონ ის არის რა, ლამაზი ფერებია და ხოუც მურად მოჰიტო გააცრი რა. მოდი, აი სათხარ, სათხარ ეხა მითხარი? ბიჭო, მე ახლა ვარ სტეფანოპოლში. არ ვერ მოიცლი ეხა? არაშმას ეს არ მინდა, რა ვიცი. არ ვიცი. ბიჭო, ანუ ვერ მოიცლი ეხა რომ გამოხვიდა ჩემსკენ? ბიჭო, რა ვიცი, ცოტა ხან შეიძლება. აა, შიქ ვარ გახშე შემა, კაი რა. არა. არ მოვიდი, ბიჭო, მე ვერ გამოვალ, კაროჩე და რო შეხვდეთ თვითონ თუ შეგილია შენ. გიო. აა, შეხვდეთ რა.
ბიჭო, წინა დღეს რომ მებაზრებოდი, რომ რაღაცა Mobile Legends ვთამაშობ, მან პერსონაჟს რა ქვია? შეივერი. მაგარი ყლეა ეგრე იმენი გადაეცხა. რეივერია თუ ვინც ხა ჩემი ყლეა გადაეცხა, რომ მაგარი ყლე. შენს მათ შორის. აი არა, მომისმინე სერიოზულად. ის არის რა ქვია. ბიჭო, რა ვიცი ბრატ, რა ცვეჩი არ გამოხვალ? ბიჭო, არ ამდენია რა. ანუ მე ხო ნახუიზი არ წავალ ზმობას გაფიცებ. გული, აი, გული მткиვა, შვილი ვიყო პროსტა. გული მეწვის ბრატ. რო გიყურებ თხვაზე ხარ, ახალგაზრდა ბიჭები ხართ და რა არის ბიჭო, რა არის? მოდი, მოდი ერთად, სად ხარ? სად თვითონ ტერიტორიულად სად ხარ? და რა ვისთან მიდიხარ თქო ეხლა ამ კონკრეტულ მომენტში? თუ პროსტა ამანდუნდა იყო და ვсё, არსა დავრაპირებ გასვლას. დანელები იყვნენ აქ რაღაც მოსულები ხვაზე ხარ? იბაზრის. ვინ ზრევდა ერთ-ერთი? ერთ-ერთი რა შეგოდა? აი ვიტომ ეგადავა. ფარდებითა. ა, სამდი და დაფერთხე შეჩემა. ბიჭო, მე თვითონ ფსამდი და დავფერთხე შეჩემ. მოფსმის მერე და იფერთხა და აი გაჯი მე, აი გეტყოდი რომ ნახუი, მაგრამ რანაირად გითხრა ძმა კაცი ხარ. აი პოსტა გეტყოდი რომ აი ნახუი ხო ასე ხარ. არა შეჩემ, არა. მაგრამ ამე კი რა ვიცი ხო ასე ხარ რა. ჟენიაში ვარ თვითონ თავიდან ბოლომდე. ერთ წამი გიო, ერთი წამი. ბიჭო, ყველაფერი შენთვის ეს რატო არის? ეს დედამოჭო, ყველაფერს კი პირიქი არ მოვება. ამას ვიკეთ. სამჯერ ვეუბნები რომ ბიჭო, ის მებაზრებოდა, ერთ წამით მებაზრებოდნენ და გიო დარბიან, სუ დარბიან ძმაო. ბიჭო, მოდი შენ თვითონ რა. გაიჩითო. შენკენ. შენგე. კაი, წავედი, ხელი გამეხი. ბიჭო, რა არა, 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 შეჩემა, არა. არა, გადაო. არა, ბიჭო, ნოსტალგიები მოქს მქონია შენ ცხოვრებაში? ნოსტალგიები. კი. ი. ბიჭო, ბოემური რაფსოდიები წავიკითხე წინა დღეს. აფიშებზე იყო დაკრული თვითონ რა. ტიშავს მაგრად ბრატ, კითხულობ და კაროჩე იმენა ბოლოს მაკიმარებს ხო ასე ხარ. იმენა ვითიშებ, ვეღარ უძლებ. აო, კაია, მე რა გიჩი. გამოიცანი რა მიდევს ბარდა ჩოქში. ერთი სიტყვა საზუკა მანდა ხოჩი, დარაბარა პიტა ჩოქში. ია, ია, ია. მანდარინ ბრატ. გამოვალ მე თვითონ. ბიჭო, კიც მაო, არა, არა, გადაო. ანუ რა ვიცი მე ბრატ, არავინ არ შემიშინებია და ღმერთი არ იმოწმე, რომ არავის შეშინება არ მინდოდა ძმაო და არ ვიცი, აბა. საღო, კაი. ტიპებს თვითონ ვიჟენიაში არის და კათ, გიო, გამო არ გამომირთოთ რა, ძმობას გაიცი. რა არის? ჩემი ძმა ხარ და რა ვიცი, მადლობა ძალიან დიდი ძმაო. ლე ხარ კიდე აქვე ზევიდან ბარე მივამატე რა. გიო. ოკეს ვიშები ხარ. კი. არა ბიჭო, გადაო. შუს ჩაგარტყამ შენ ზუბარ შე. სახეში გირტყამ შვილი ყო რო წაგნახავ რა. მე მეუნები. ეს ყლენა, კი. ბაკიო. ვიდეო რა ვიცი რა. გამო ერთი, გამო. გამოხვა. არა. გამო ერთი შენ. მოხვალ ძმობას გაფიცებ ჩემამდე. წავიდე, ა, პროსტა ხარ? ამხელა ხანჯლით რო ტიპი მოგზდევს რა? ხანჯლით მოგზდევდა, იკაიფე მთელი დღე დამზდევდა ბიჭო, მთელი დღე დამზდევდა ბრა. ბიჭო, არის შეჩემ ომისიონე ისქენ, ახლა გავიყიდ მე ძალიან.
აწმინდა ბრატ, მაგენი რაც დაყარა, ვაფშე ყველაფერი აწმინდა. აი, გეგედი. ლეზემკიდია, დუბელაბარე, ლეზემკიდია. რაცას მეუნები ხეზე მახავტია. აი, გე, უსა არ გაფშო. ხო, კაი, ნახო იგიო რა, ზმობას გაფიცებ ხო. არა, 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 გადაო, არა. მაგაზე კი ბრატ. არა, არა. რა ვიცი ბრატ, შენ თუ მასე ფიქრობ, მაშინ იფიქრე, ხო ასე ხარ. მოკლავე ხარ. არა. არა, მე მგონი პირში მოცემის დვიჟენია, მაგრამ შეულებრი, იმიტომ რომ 14 ბოლოს. შეიძლება მოძე და. შეულებრი მოკვდავი ვარ. კაროჩე ხალხო, დღეისათვის სულეს იყო. გამოიწერეთ აუცილებლად არხი. ეს ვიდეო ავიყვანოთ 4500 ლაიქზე და ამ შემთხვევაში გამოვა შემდეგი ეპიზოდი. ინსტაგრამი რა თქმა უნდა ჩემი აღწერაშია, სადღაც აი აქ გამოჩნდება და შეგიძლიათ დამაფოლოოთ. მე მეორე წელია უკვე ამას ვიხვეწები და რა ვიცი, აა მგონი საჭიროა რომ ინსტაგრამზეც გადმოყვიდეთ. და მოკლედ შემდეგ ვიდეომდე. ახალ წელს გილოცავთ, მრავალს დაესწარით. სიყვარული, სიხარული, ბედნიერება და დიახ, ბუნების ძალამ და რა ვიცი, იმედია ამ წელს სპონსორები გამოჩნდებიან და ცოტა ფულს უკრო ხელს პატარაზე რა. აბა ჰე, ჩუს. Bitchalo anki I feel like I'm rocking I'm going to good and I feel like I'm popping you want to smoke and I feel like you got it I got me in dreams and now I'll be shining I got my sons they be chilling with me I'm dreaming too hard bitches looking at me I'm smoking on dope baby I'm getting lit I'm living my life by the sun miss your lips